საქართველოს რაც მეტი აქვს იქნება მე ვარ მე ვქნე ბედნიერი იმიტომ რომ ჩემ დროს გაიხსნა ყველაზე მეტი არხი რაც ყოფილა ტელეკომპანია იმედში შემოვიდა სპეციალური დანიშნულების რასმე ჩვენ ქონდა იმის იმედი როდესაც პრეზიდენტი საუბრობდა და როდესაც მან საგანგებო მდგომარეობა არ გამოაცხადა ვიფიქრეთ რომ თუნდაც ფორმალურად შენარჩუნებული იქნებოდა ქვეყანაში თუნდაც ის რომ იმედი მოუწევლებდა ამ წუთისთვის მე მაქვს ერთ-ერთი მიზანი მიმართო ხელისუფლებას მაქსიმალურად თავშეკავებულობისკენ მოუწოდოს თავის თანამშრომლებს მაგ რომელიმე ჩვენ თანამშრომელი არ დაზარალდეს შეიძლება ცოტა ახლოსაც მივიდეთ და გაჩვენოთ რა ხდება ახლა აი